საერთოდ მსახიობის ცხოვრება რა არის, რომ არის სულ გზაში. მაგრამ მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ აი არ მიწევს ერთ ადგილას დიდი ხანი ყოფნა. მე ვცხოვრობ თვითფრენაში, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება არის დღე და ღამე პრინციპში რეპეტიციები და მეორე გადაფრენა. ყველაზე მეტი რაც მე მქონია ფრენა თვეში, მე და ჩემი უღრესთან ერთად, მაგრამ ამან ვეღარ გაუძლო ბოლოში, ეს ხო 2000 წლის იანვარი. როდესაც იანვრის თვეში 27 გადაფრენა ჰქონდა და 18 გამოსულა. ეს სიგიჟეა, რა თქმა უნდა, ეს არ არის ნორმალურობა, მაგრამ როცა გაქვს ხანდახან უნდა ესეც გააკეთ. და აი მქონდა ისეთ შეგრძნება, რომ ყოველთვის დილით რომ გავიგრძელდი ხოლმე, მეგონა სადა ვარ ნეტა რომელ ქალაქში და გასვაკეთებ ბანკი. საუკუნეში ვართ გადავარდნილები ახლა და დავდივართ აქ ჩვენი წინაპრები დადიოდნენ ასე. სირცხვილია კაცო მთელი მსოფლიო მოიარო სამჯერ და ეს არ კონდეს ნანახი საქართველოში დაბადებას. დღეს ავიღე და გამოასწორე შოუს. გამარჯობა ჩემო. იქიდან გადაგვიგე გარჯობა. ნათი აქედა რომ გადაიშო. ხო. მოდი გენეს. მოდი ვიქნები, ვიქნები არ გაიგე. მოდი, მოდი. ვინა მოიყო უდიდესი მეცენატი ყველას მოგეხსენებათ სოფლიო ბანი და ძალიან მაგარი კაცი ბატონი პაატა ბურჩულაძე. უახლოეს გეგმებია რომ მორის ბეჟარის საბალეტო დასი ჩამოდის, დიანე ვიშნევა ჩამოდის, ეს სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ბალერინა ბრძანდება, მაია პლისეცკაია და ეროდიონ შედგენი იქნება საბალეტო სტუმრები, დიდი პატივია ჩვენთვის და მოსწევენ ბოლეროს საღამოს მიუძღვნიან ფონდიავნანას. რა თქმა უნდა მოხდება ქველმოქმედება, ბინების გადაცემა, საყლების გადაცემა. ასე რომ დღეიდან ანა, იოანე, ზოსიმე, სიმონი, ქრისტინე, მარიამი, ბარბარე, კეთება ნიკოლოზ ვალადეების საკუთარ სახლში ცხოვრობენ. დაზვანით ნომ 9, 20, 30. Дорогой, вот это за себя, кому мы передаем сегодня это. Давай, фотографируем. შემდეგი ფონდიავნანას კონცერტი იქნება, სადაც კრის ბოთი ჩამოვა, ეს შეცანიშნები შემსრული მუსიკოსი თავის ვოკალთან ერთად ვოკალისტები ჩამოყავს და ესე ჩატარდება ძალიან გრანდიოზული საღამო. ოჯახებს გადაეცა სახლის გასაღები, მრავალი შვილი შევიდა თავის დედასთან, მამასთან ერთად თავის საკუთარ სახლში. ეს დიდი ამბავია. მადლობელი ვარ კრის ბოტის, მე და მთელი ჩვენი მაყურებელიც, იმიტომ რომ
ძალიან დიდი ქემოქმედება ჩაატარა ფონდისთვის. ძალიან ბევრი სოფლიო ვარსკვლავი იყო ჩამოსული, აბსოლუტურად კაპიკის გარეშე მოემსახურონ ამას და გარდა მაგისა ყველა ქართველმა შემსრულებელმა მიიღო ამაში მონაწილეობა. Tutum Placido Domingo Trotsa Chamoide, Imanat Chetira and Punt Tanha. Концерти мак сочеши да. Уцеп сценазе, катенил дарбаши, амодис 16 წლის გოგო და მორჩა კონცერტი ყვავილები ყველაფერი შემომიტანეს და ეს ბარათი გადმოვარდა ეს ყვავილები. ავიღე. და ვიფიქე, მო წავიკითხე ამ 16 წლის გოგო რა უნდა გაუჩერდეს. ისეთ რა ეს სცენაზე ამოვიდა მეთქი. გავხსენე რა წერია. ბატონო პაატა, მე და ჩემი და მე 16 წლის ჩემი და 14 წლის მეტი არ შეგვიძლია ოდეს და $100 და შინის შემოწირებაში. მენაც ვარ იმის. კიდე кай ტელეფონის ნომერი მიაწერე, ვეთრო იქ დაურეკეთ მაგას. 16 და 14 წლის გოგო. აფხაზეთიან დევნილება იქეთ რუსეთში. $100-იან შემოწედა საკონტროლში. აი ეგეთ ხალხი ცი რამდენი არის. Natalia, you are a chebara priestess, my grand. A rasas me wagate, but I'm a swagate, and did it. See for Miss Psiamus. Zanchirat, Mugle, Mumre Bacolmero. Kero Paromeli Mesakmes Miane Betavi, Mikedes was in Tor. Ori Kurtus de Vari, Vestas for Dajas, like Samita or Trikurtel Gamutis, the Droll. Magram, rare it's two Sikoru Tagate, the two Adamias Xiamunips, as Gamis Gate, but the Tantu Tebiro Gamukis. I'm going to learn the Nebutavi. The Romans Davane, Baba, Simgras Metasur Davane, Vipsanam, Chermaks, Magis Sasholevada. Ღმერთი მადლობს ამის საშველია. იავნანას თავის დანებება როგორ შეიძლება, როცა მთელი საქართველო ჩაერთო და ყველანი ერთად ვაკეთებთ ძალიან კარგ საქმეს. მახათავსთაზე როგორ შეიძლება თავის დანებება, ჯერ არ დაგვიწყია, ჯერ კიდე იმდენი ასაშენებელი. და ეს რა ვიცი, აკა მთელი საქართველო აშენებს, აკ მე ვერ დავებრალებ ფერაფერში, რომ მე ვაკეთებდი რამეს. ერთადერთი რასაც ვაკეთებ, ვაერთიანებ იმ ხალხს, ვისაც უნდა მასში მონაწილეობა და სიკეთის კეთება ბავშვებისთვის და ამ ტაძრის შენებრო. და ეხლა მეოთხე რა დამრჩა, მე მეგობრებთან ურთიერთობა, მაგის თავის დანებება როგორ შეიძლება, თუ რომ მაგისთვის თუ ვერ მონახე, უკვე ფაქტურად შენ ცხოვრებისთვის დროს ვერ ნახულობ. და ეგ არის ეხლა, არა, ყველაფერი ეტევა ცხოვრებაში, დროში. მაგრამ ერთი რამეა, რომ ყველა პერსონა მონახოს სწორი ადგილი დღის გამალობაში. აი მე ძალიან ბევრი შეხვედრები მაქვს ახლა ხალხს კიდე უხსნი თუ როგორ კეთდება ეს ერთი, თუ სამწუხაროდ კიდე ბევრია საქართველოსში ვინც არ იცის თუ როგორ უნდა შემოგვიერთდეს საუკუნის მშენებლობაში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი. აქ იქნება ესე იგი ბიბლიოთეკა, საგანმანათლებლო ცენტრი, აქ იქნება კიდე თარგმნილობითი ცენტრი, აქ იქნება მუზეუმი. Tito Larsdeps, Kola Adamiani, and the Association Deva Tanabrat, Esquitishobli, Esquitishobli, Tazari. This last mission, Memorat, Tito, Teda Chimamich, and Aviation Publishing, Sotskal, Amash Tito Titolas outside. The Mimaxan is assured that the Nero, the Tauchman, is a Tito. The Amitomat, the Tauchman, Miss Assured, Susan. Shame, still, the Nero, the Nero, the Nero,
დიურტება იმ დონეზე რომ რა ვიცი იმის მე რაც мама აღარ ამხავს მე აი იმ სიტფოს რაც мама ჩემისგან მეგზნობდი მეგზნობ ჩემო წმედესისგან და ის ისეთ პიროვნება რომ აი ეს სიტფო მარტო ჩემთვის ხო არა ამას უნაწილებს ყველას და ყველას ყოფილს როგორ გამოსდის ეს მას არ ვიცი მაგრამ ვერცისგან არ ქონის ჩემ დიდი მადლობა ალბათ შემშობლებს მომაც მე შემიქნეს ყველა პირობა იმისთვის რომ წავსულიყავი და მესწავლა და მემაცადინა და მემუშავა და ეს იყო აუცილებელი ალბათ შემცხოვრებაში და დიდი მადლობა დაეჩემს და მომაცებს იმისთვის შეგვიძლია გამორთო ტელეფონი და ვილაპარაკოთ რამდენი წკვინთა რო ბევრი გვაქვს მე არაცა შემჩნევია ჩემი ხმა მე უბრალოდ ვღეროდი ყოველთვის ჩემი ხმა შეამჩნიეთ ჩემო მშობლებმა და შემდეგ დიზი ხელაშვილი მოიყვანეს ჩვენთან ჩემი პირველი პედაგოგი რომელმაც მე დამაწყებინა სიმღერა მე ძამცხენოდა ჩემ ახალგაზრდობაში რომ ეღიარებინა ჩემ მეგობრებში რომ სიმღერაზე დავდივარ და მღერი ვარ. თუ ჩემ მე ლეხანოზე გაზრდილი ბიჭი ვარ. სადაც ბაფთით გამოსვლა იყო ძალიან სამართლიანი. ამიტომაც მე არასდროს არ მიძვიდა მომღერლობა. ნუ არასდროს როგორ ხარ? ნუ ახალგაზრდობაში ნამდვილად არ მიძვიდა, მაგრამ ჩუმად დავდიოდი სიმღერის გაკვეთილებზე დიზი ხელაშვილთან. როდესაც ჩემი პირველი კონცერტი უნდა ყოფილიყო, ეს იყო ფილარმონიის მცირე დარბაზში. მე ვიყავი მაშინ 10 კლასის მოწაფე
და დარბაში მე გამომაცხადეს, მაგრამ გამოვიხედე და ერთი ნაცნობი პლეხანოველი ბიჭი დავინახე, რომელსაც შეეძლო მე ეთქვა რომ მე გამოვედი სცენაზე და ვიმღერე და ფაფთა მეკეთა. ამიტომ იმ სცენაზე არ გამოვედი და ეს ჩემი პირველი კონცერტი ასე დაიწყო, რომ მე სცენაზე გამომაცხადეს და არ გამოვედი. მე მიძოთა ყოველთვის ყოფილიყავი ინჟინერი და მშენებელი როგორც მამაჩემი. კონსტრუქტორის ჩაობარი დაიჩემს და მამაჩემის ხათრით. მაშინ მამაჩემი მითხრა რომ თუ ჩააბარებ მანქანას გიყიდვი და მართლაც მე ჩაობარე და მანაც 02 მიყიდა, შეგული 02 შინდისფერი, რომელიც 50-50 იყო ეგეთი ნომერი. ისე რომ მამაჩემს რა შეძლებოდა მაშინ მანქანას ყიდვა, ალბათ ჩემი ცხოვრება სწორედ წავიდოდა. მე სწავლობდი დღის დასწრებულზე კონსერვატორიაში და საღამოს დასწრებულზე პოლიტექნიკურ ინსტიტუტში სამშენებლო ფაკულტეტზე. ორივე დიპლომი დაამთავრე და მივეცი როცა სახში მოვიტანე ორი დიპლომი, ასე მეჭირა ხელში ერთად და ოთხარი, მამა, აი შენ დიპლომი პოლიტექნიკურ ინსტიტუტის და აი შენ ეს დიპლომი კონსერვატორიის და ორივე გადავიცი ძალიან საზეიმოდ ეს დიპლომები. არც ერთი დარწმუნებული დიპლომი არ დამჭირებია ცხოვრებაში. სცენაზე სულ სხვა რამეა საჭირო ვიდრე ეს დიპლომი. მესამე კურსზე მაინც გავედი სცენაზე და მეფისტოფელის პარტია შევასრულე კონსერვატორიაში საოპერო სტუდიაში. და ეს იყო ჩემი დასაწყისი, რომ ერთ გამოვედი სცენაზე მეფისტოფელის კუპლეტები რო ვიმღერე და ტაში რო დამიკრეს, ეს იყო ჩემი პირველი დიდი ტაში ცხოვრებაში. სცენაზე თქვი, ნუ არა უშავს, შეიძლება კაცი მოგერალიც გამოვიდეს თუ ასე ტაში გიკრავე. სხვა შორის ერთი რამეა, რომ თუ ერთხელ ადამიანს ტაში დაუკრეს სცენაზე, ის მერე სცენაზე ვეღარ დატოვებს. და აი ეს მე დამემართა ზუსტად ეს. თაქთაქიშვილის ოპერამ თუ არის მოტაცება, ჩემი პირველი სპექტაკლი, სადაც ბაბუატარელის პარტია შევასრულე. იქ მაშინ ვარსკვლავები მღეროდნენ ჩვენთან ოპერაში, როგორც ცისანა ტატიშვილი, მედია მირანაშვილი, ირაკლი შუშანია, ნოდა რანტყულაძე, ზურაბ სოტკილავა, მაღლა ხასაშვილი, რა ვიცი, ყველანი იყვნებდა აი ბაბუატარელის პარტიას. ბატონი მუშკოდიანი თენგიზი და თენგიზმა რა თქმა უნდა პრემიერა შეასრულა და მას უნდა იმღერა ყველა სპექტაკლები, მაგრამ თქვა მოდი ეს ახალგაზრდა ბიჭია ვამღეროთ ესეცო და დიდი მადლობელი ვარ მან გამიშვამ ეს სცენაზე და იმაში შედგა ჩემი დებიუტი საერთოდ ოპერის სცენაზე და ეს იყო აი ეს თბილისში 36 წლის უკან. ამის მერე მე ერთი წელი სტაჟირება გავიარე რუსეთში, ეს ძალიან საჭირო იყო ჩემთვის, რომ რუსული სკოლაც უფრო კარგად შემეთვისებინა და შემდეგ წავედი ლასკალაში. და მე როცა მორჩი მე ამ სტაჟირებას, იქ იყო ვერდის კონკურსი. ვერდის კონკურსზე მე როგორც სტუდენტი გავედი, სტაჟირების სტუდენტი, ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი, ვიწუნათ იმის რომ ბანი, მაინც ახალგაზრდა. და მეორე პრემია ავიღე. მეორე პრემია პირველი არავის არ მისცეს. მეორე მე და იაპონელმა ტენორმა ტარო იკი არა გავიყავით. ეს იყო ჩემი პირველი გამარჯვება. და შემდეგ ჩაიკოვსკის კონკურსი. ჩაიკოვსკის კონკურსი მასში 82 წელში იყო, აი როგორც მსოფლიო ჩემპიონატი. აქ ჩამოდიოდნენ მართლა რჩეულები და მის გამარჯვება ნიშნავდა რომ კარიერის დაწყებას. და მაშინ მე ვიკითხე თუ ვისთან შეიძლება სწავლა და მიმირჩიეს რომ აი ივანოვების ოჯახი არის ოდესაში, მათმა მოწაფემ აიღეს პირველი პრემიები. ძალიან ცოტა დრო იყო ამისთვის მოსამზადებლად, მაგრამ მე მიმიღეს დიდი მადლობა ევგენი ნიკოლაევიჩ ივანოვი და მისი მეუღლე ლუდმილა ივანოვა, რომელიც პიანისტია. Извините, пожалуйста, нам нужно заниматься. ეს არის კალათო ლუდმილა ივანოვა. ეს არის ადამიანი, რომელთანაც მე მუშაობ. Окей. Сколько лет мы вместе? 40. Ну, почти. Да. 30 чем-то лет. Сейчас я занимаюсь, я должен повторить сибирский цирюльник для метрополитена, потому что у нас спектр. Если она говорит, надо заниматься, извините. Да, обязательно. На чем-то. Эмэсино каруньо атуа Виплито кальпестато Сото ль публико фрателло Пепла сорте вакре Meschino caruniato affilito calpestato sotto il pubblico flagello per gran sorte va a crepar sotto il pubblico flagello per gran sorte va a crepar sotto il pubblico flagello per gran sorte va a crepar si va a crepar
плохо, то вот там... Кроме ре. Кроме ре, да. Потому что оно должно быть мощнее, чем ре бемоль. Да. Вот эта нота была. Повторим или нет? Да, повторим. Давай. Помним борьбу дигану? Да, значит. Come un colpo di cannone, come un colpo di cannone, un tremolo. Mohta sastavuli da Čajkovskijze pirvoli premije da okrus metali omaličes. Номер 55. Paata Burchuladze. Ну, გამარჯობა, გამარჯობათ, მაგრამ იცით კონკურსებს იგებენს ხალხი და მე არ მიდის ხოლმე კარიერა. რაც უნდა ნიჭიერიო და რაც უნდა კარგად მიდიოდეს შენი ცხოვრება. თუ იღბალი არ აქვს, არაფერი არ შვილის ამას. აი მე გამემართლა იღბალმა. გამემართლა იმაში, რომ კონკურსის ჟურიში იჯდა ეს რობერტსონი ინგლისიდან, რომელსაც მე მოვეწონე და მან არ დაიზარა და დაურეკა თავის მეგობარს, ვილფრიდ სტივს. ლონდონში რომელიც იყო იმპრესარიო ლონდონელი და უთხრა რომ აი ესეთი ბანია და უნდა მიაქციო ყურადღება. Ну იმანაც არ დაიზარა ახლა, იმიტომ ყველაფერი დაზარებაზე. არ დაიზარა და დაურეკა გოსკონცერტს. გოსკონცერტი საერთოდ როგორ აგზავნიდნენ ახლა ჩანაწერებს, მაგით ძნელი მოსაყვარულია. შეიძლება საერთოდ წლის განმავლობაში არ გაიგზავნათ. მაგრამ რატომღაც ჩემი ჩანაწერი მოხვდა მის ხელში და ძალიან შემთხვევით მოსმენაზე მოხვდი ლონდონში. Вимиყვანა პირდაპირ კოვენ გარდენში და როგორც კი ვიმღერე ეს არია ერნანი ვიმღერე როგორ მახსოვს გამოვიდა თეატრის დირექტორი სამხატვრო ხელმძღვანელი და თქვა რომ თქვენ გიყვანთო და თურმე რა აღმოჩნდა რომ მომავალ წელს 84-ში ესე იგი მათ აქვთ აიდა და აიდაში თავისუფალი ჰქონდა ტრამპისის პარტია ყველაზე დიდი გამართლება და იღბალი ის იყო რომ ამ სპექტაკლში პირველად ლუჩიანო პავაროტი მღეროდა რადამესის პარტიას და კაცია რიჩარელი იყო და ზუბინ მეტა დირიჟორობდა. და მე ეს ახალგაზრდა ბიჭი მოხვდი უცებ აი ესეთ შემადგენლობაში. წარმატება იყო ძალიან დიდი და აქედან დაიწყო კარიერა. შემდეგ მოისმინა ეს ყველაფერი ხმაჩავი და კარაიანამდე. იმიტომ რომ იმავე წელს დამიძახა მოცარტის რეკვიემზე, ჩაწერაზე და შემდეგ წელს იყო უკვე დონ ჟუანის საცმი კომანდორი შევასრულე მაგასთან ერთად. ყველაზე მთავარია რომ კარიერა მე ფაქტურად კარიერა გამიკეთა რა იმით მარტო რომ ვიმღერე მასთან ერთად. არამედ მან ლონდონის ტაიმში თავის მიცემულ ინტერვიუში თქვა რომ პაატა ბურჩულაძე არის მეორე შალაპინი. და ახლა წარმოიდგინეთ ახლა ერთმა დიდმა ლეგენდამ როგორც კარიანია თქვა მეორე დიდ ლეგენდაზე როგორც შალაპინია და შუაში აღმოჩნდა მოხდა ჩემი სახელი და გვარი. თუმცა იმიტომ რომ ის მე მიძახდა ხოლმე როცა პანის პარტია იყო იმაში რასაც ისე ასრულებდა. მე მონაწილეობა მივიღე კიდევ მის ბოლო კონცერტში ეს კოვერტის რეკვიემი რომელიც სატურში შედგა ეს იყო მისი ბოლო გამოსვლა სცენაზე და მე ვიყავი მასთან ერთად ეს დიდი პატივია ჩემთვის. სამწუხაროა რომ მე ჩემი კარიერის დასაწყისი და მის კარიერის ბოლოა ესე დაემთხვა მაგრამ მაინც მოასწარე მე მასთან ასეთ მჭიდრო ურთიერთობა. ის არასდროს არ დირიჟორობდა თლიანი ჯოხით. მე ყოველთვის კეხავდა ხოლმე თავის ჯოხს თავში. და როდესაც მე პირველი სპექტაკლი მასთან მიმღერე, მან აიღო და ესე მაჩუკა. და რომ მაჩუკა ეს ჯოხი და ეს ჩავიკარი გულში მაშინ ეს 84 წელი ახალგაზრდა ბიჭი ვიყავი. მე მეორე და მესამე მეოთხეს მე მეთოთხოვდი და ესე. იმიტომ რომ რადგან მქონდა კარანის ჯოხი, მე მომიდა. მოდი აბატოს ჯოხიც მექნა. მოდი მუტის ჯოხიც მექნა. მოდი მეტა ჯოხიც მექნა. და მე როცა გამიორდი მათად სპექტაკლებში ყოველას გამიორდი. აქ არ არის ისეთი ვინმე, ვისთანაც მე ნამდვილი არ აქვს. ყოველასთან უნდა კონდეს ნამდვილი. 1984 წლის წლიდან მოყოლებული აქ ფაქტურად ყველა დიდი დირიჟორის ჯოხი არის. ყველა წარწერით რომ ის არის ჩემთვის. თუ ამჩნევთ ყველა დირიჟორის ჯოხი არის განსხვავებული. თითქმის არ მეორდება არც. აი ასე რომ ჩამოყვეთ, აქ მაქვს მე მიახლოებით 170 დირიჟორის ჯოხი და ეს ბოლო-ბოლო უნდა იყოს საქართველოს
ხელოვნების მუზეუმში და ჩვენ და სამწუხაროდ ბევრი უკვე გარდაცვლილია დირიჟორი, ამას უკვე ვეღარ დააბრუნებ და რა თქმა უნდა ყველაზე დიდი მადლობა ეთქმის ნოე კარეანს, პავაროტის, რომელიც ჩემი მეგობარი იყო მთელი ცხოვრება და რომელმაც მოპირდაპირ ამერიკაში წამიყვანა და გვერდში არ მიშორებდა როგორც ახალგაზრდა მომღერალს. ის ძალიან მეხმარებოდა მე. სანამ საჭირო იყო, ეხლა მე თვითონ ვეხმარები ახალგაზრდებს. მაი გიორგის მიახსოვს როგორ გავომართე შენმა შეხელი ჩემბრეში არ დამავიწყდება იმიტომ რომ იყო არაჩვეულებრივი მისაღებ გამოსვლაზე და რაღაცა ფულა არ იყო იმის გამო ვერ ჩაირიცხა და ერთი წელიწადი ფასიანზე მოუწია და ფესტივალში დააფინანსე ეს ძალიან დიდი შარავატი იყო გიორგისთვის რომ არა თქვენ მე ნამდვილად ვერ ვისწავლე კონსერვატორია აი რომ ვიცხეთ აზრეც არ ვიყავი Товари ро гамар. Наи ჩვენ ხომ ძახთით ეთრამოს რომ აი თუ 10 იმაში ერთმანეთისა გამართებს უფრო ძალითამ გამართა და ჯობი შემო იქნები პრემიერები და მე მოვედით ვეთქვით რომ 100-ში აწყობთ. და 10-ში ჯობი. დახმარება ახალგაზრდებს ყოველთვის. არა ეს არ არის მარტო ის რომ ეს არის პაატა სტიპენდია, ეს არის გარკვეული სიამაყე რომ ამ სტიპენდიის მფლობელი ხარ. მე ძალიან დიდი სტიმულია სამომავლოდ და კარგია ეს. ჩვენთან საქართველოში დღეს ძალიან კარგი პირობებია იმისთვის, რომ მოემზადო და მის თუ დასავლეთში მე წარმატება გქონდეს. და ვინსაც არ აქვს კი ამის მოთმენის უნარი და ცოტა თეატრი მიდის, ის უკვე კარგავს თავის მომავალს, მე ასე მგონია და ამიტომ მე მინდა ურჩიო მათ რომ ჯერ კარგად მოემზადონ და მე წამოვიდნენ დასავლეთში. ეს თეატრი რომელიც ერთხელ მოისმეს უკვე მომღერალს და ის არ მოეწონება, მეორედ სანამ ის ხელმძღვანელობა არ შეიცვლება იმ თეატრში მას არ მოუსმენ. შეიძლება რომ სულული არ მქონდეს რომ არ ვასწავლო, მართლა არ გადავწე ჩემი გამოცდილება ახალგაზრდეს, მაგრამ მე ვეკიდები ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ამ საქმეს.
მაგრამ როგორ შეიძლება ის ვამაცადინო თქვა დღეს მე რა წავიდე ორი თვით გასტროლებზე ჩამოვიდე კიდე ორი გაკვეთილი მივცე წავიდე კიდე სამი თვით გასტროლებზე ნუ ის ხო არა არა ნორმალურია ეს არის ფაქტორი ჩვენ ადამიანი თავის ბედს განდურს ჩვენ უპასუხისგებლობით ეკეთებიან როდის მე მოაისტრო რომ მე ჩემ გამოცდილებას გადავწერ ახალგაზრდა მომხდარს ეს აუცილებლად იქნება მაგრამ როდის ვერ გეტყობას მე ყველანაირად ვთქვი გავიხანგზნო ის რომ ეს ჯერ მალე არ მოხდეს და ეთქოს ესეთი რამ რომ დიდი ხელაშველი უმღერალი შესანიშნავ ჩემი პირველი პედაგოგი არის ერთადერთი პედაგოგი რომელიც მე ვიცი საერთო პედაგოგებს შორის რომელიც მიმიყვანა მე რაღაც ძალიან დიდ მაღალ იმედით თუ მე გავემარჯო კონკურსში და წავედი იტალიაში სასწავლად და ყველაფერი და მითხრა პატა მე რა შემეძლო გასწავლე ახლა ეძები სხვა პედაგოგი ჩემზე უკეთესი და ეს არისო ისე რომ აი ჩემზე უკეთეს თუ ნახავ ნახე არა მან იცოდა რომ შეიძლება და მე სხვა რამე მესწავლა ამას ასეთ ვაშკაცობა ძალიან ვერ პედაგოგს არ აქვს. პირიქით პედაგოგები, როცა მისი სტუდენტები რაღაცას აღწევენ, რაღაც სიმაღლეზე მიდიან, შემდეგ უკვე ჩაებღოვჭებიან იმას და განვითარებას აღარ აძლევენ ხოლმე ძალიან ხშირად. ეს პირიქით. ეს რომ მე ძალიან გამიმართა. John F. Kennedy Award from New York. ძალიან ბევრი დრომი აქვს და კარგია რომ ბევრი დრომი აქვს, მე მიხარია ფონდი ავნანას. ბევრი დრომი აქვს ფონდი ვერისას იმ გენიალურ ტაძარს რომელსაც ჩვენ ყველანი მთელი საქართველო აშენებთ და აი ჩემი დასვენება იწყება აქტიურად გასტროლებზე აი ხა მე რო ჩავალ ნიუ-იორკში მექნება რა დილით რეპეტიცია საღამოს რეპეტიცია დილით 4 საათიანი 5 საათიანი რეპეტიცია საღამოს 2-3 საათიანი რეპეტიცია ეს არის ძალიან დასვენება იმიტომ რომ ამ რეპეტიციებზე უკვე სულ გადაერთვები, სულ სხვა რამეზე ფიქრობ, ფიქრობ უკვე მუსიკაზე, მუსიკაზე როდესაც ფიქრობ მარტო უკვე ისვენებს ადამიანი თავიდან, მისი გონება, ყველაფერი, თუ მუსიკა მაინც არის ჩემი სიცოცხლე და ეხლა თბილისიდან საკმაოდ ესე მივდივართ დაღლილები, მაგრამ კარგად დაღლილები, იმიტომ რომ ეს დაღლა ძალიან ბედნიერია, რაც მოხდა, რაც ხდება თბილისში. ვინ არიან
თვითი ჩამოსათვლელები ხმები, მაგალითად ვიც ვიცი ჩვენ. დომინგო, პავაროტი, კარერასი, გიაუროვი, არია კალასი. აი ესე რა თქმა უნდა ეს ლეგენდები არიან და ძალიან დიდი მომღერლები არიან, მაგრამ ნურავინ ვიტყვის რომ გვერდზე სხვა არავინ აღარ არის იქ. აქ არიან გადასცარები კიდე, ძალიან კარგი ხმები. ისეთები რომლებიც შეელოთ დაეპყროთ სოფლიო, მაგრამ ნუ აი იღბს არ გაუმართლა იმათ. ნუ ეგრე. The very first time I heard Paata was many years ago. It was actually in Salzburg when he was singing the role of the Commendatore in Don Giovanni, conducted by Maestro von Karajan at the Salzburg Festival. So he made a great impression, even though the role of the Commendatore is not that huge. His voice, his booming and beautiful voice, filled the Salzburg Festival and impressed all of the listeners, including myself. When I became the general manager of the Metropolitan Opera 9 seasons ago, I was very happy to know that Paata was one of the singers who performs here on a regular basis. He has a wonderful stage personality, he has a great voice, and he has had one of the great singing careers on this stage and in other stages around the world. In fact, in the coming month or so, he will perform his 100th performance on the stage of the Met, which in itself is quite an achievement. So we're all very pleased by his success and by all that he's accomplished here and elsewhere. ცოლებიო თქვენი მომღერლები არიან რომ მე თქვა ტიმს კარიერასაც გიწყეთ თქვენი ცოლი მომღერალი ხარ არის არა ის ნორმალურია უთო ესეთ პასუხი იყო ის შემთხვევაში ჩემ შემთხვევაში ესეა რომ ჩემი ცოლი ნორმალურია ესე იგი მომღერალი არის Hi everybody Hello How are you Good to see you How are you How are you yeah How are you my dear friend Good. Everything's Don't forget Georgia In the walk Good morning Paata How are you Hello How are you E voi dite benissimo, e appunto io che veniva ad avvisarvi, ma... Prego Maria per me. Gavica tot grimi. Great, how are you? We can probably get something that'd be a little stickier. Maybe a little tape, a little double stick tape. Yeah, but for TV it's not good. We'll be seen. The tape? No. Tape won't be seen. Yeah? Yeah, because we'll just cut it to fit right there. Boom, boom. Thank you so much. Okay, you too. Okay. Okay. Ехала твара кетебен, ци дит грипс. Имиторо Софлиос театрებში იქნება პირდაპირი ტრანსლაცია. Да, иса. Арондат რომ ძალიან დაბი დაბი მონა და მე натуралური გამოჩნდეს პრობლემა.
Professor? Oh, vieni, vieni, vieni. Credo sei grande. Ma tu? Hai, ti sei d'accordo? Sì, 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 alle tre. Quando? Alle tre? Però non parlo di allora. Giorgiano io. No, fa niente. Era adesso fa niente. Ciao, ci tutto vediamo. Posto, tutto chiaro? Il... Chiarissimo. No? Dimmi se qualcosa. Quindi, no, hai visto poi quando abbiamo rifatto il quintetto la sera. Sì, no, il quintetto. Perché la prima volta, sai, tu l'hai rifatto. Servito. Va bene, allora, perché io volevo seguire te, tu vuoi seguirmi. E per quello, allora io prendo il pubblico, l'angelo, prendiamo così. Sì, sì. Grazie, in bocca al lupo. Anche a te. Per... When it was maybe, I don't remember, 6, 5, 7, I put on the wall of my room a picture of Claudio Abbado and Paata Burchuladze because I fell in love with the opera and all my friends who came over in my home, all of them thought one of them was my father. And so when I met Paata during the rehearsal. I told him, "Hi, Papa." Not Paata, "Hi, Papa." And he laughed. And of course, I explained him, and he was deeply moved. Paata is a normal VIP. It's a normal, very important person. Because I think if you really are a great artist and if you know to be a great artist, there's no need to show everybody you are, what you are, because you are. And all the people around you can understand this. So it's normal. It's a normal man. We finished, no? We finished. Thank you. Hey, sir, Chemi. Chemi Pariki, Romosa Cechla, Kavi Ketevda, Sushi Tsuleba Koda Peri. Paata is one of the best people around this opera world. Not only the huge voice, but he has the biggest heart ever. The first time was very special to me because it was in my hometown in Genova and I was a teenager. But I went to the very interesting production of Mephistopheles. And Paata, of course, was singing Mephistopheles. And he came in town, in my hometown, in a very special production of Ken Russell. It was very, how can I say, very special production, you know what I mean, very modern, very spect. And in my town, the name of Paata Burchuladze became so big because he did an enormous success and everybody was talking about the Mephistopheles of Ken Russell and especially of the art and ability of Paata Burchuladze. And for me, see this beautiful man with a huge velvet voice singing the role of Mephistopheles in that easy way. And I fell in love with the man and with the person and with the artist. And then get to work with him, to me, is a wonderful proud. So, when you're ready to put it on, just take that off. Yeah. This comes off. Yeah. So take off. Take off this first. Ah, but not yet. Not yet. Yeah. But when you're ready to make it stick, yes. You take off the back cover. Uh-huh. Okay. Okay, here is. So the green writing, take that paper off. Thank you very much. 8 minutes, please. We begin on stage in 8 minutes. Do you think we must fix the glasses today? Try? Yeah, let's try it. Feel good? Good. Great. Thank you. You're very welcome. Thank you. Luis. Thanks, my friend. You're welcome. Okay, let's have a rest dress now.
Mm-hmm. Perfect. Give me the top as well. Absolutely. A ეს არის პერსონაჟი, რომელიც არის ბატონი დონ ბაზილიო. Mm-hmm. Umazia? Fiorello to the stage. Come on. Mr. Wang, stage left, please. Description of nominee, hand the door, please. Counting met by stage management, the dressing room area, please. Okay, then welcome to the door. Kargi, what do we need? So this is the Honda. სცენაზე გამოდიხარ, მართლა ხმით ხო არ აცვიფრებ ადამიანს, ხმაუბრად გადლებს საშუალებას, თუ შენი გრძნობები რაც გაქვს გულში, ის გადმოსცე, რატომ არის რომ ხანდახან ძალიან მოგწონს ადამიანის სიმღერა. იმიტომ რომ იმ ხმით, რომელსაც მას აქვს, მის ხმის ამობერტონებში, მის ხმის სიმსუყეში გრძნობს შენ ადამიანის გულს, სულს, აი ეს მოგწონს სიმთორეთ. ცალკე როგორც ხმა, დიდი ხმა, ეს არაფერს არ იძლევა. Pastor Tire, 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 P